განათლების ministrul deputat მშეხსენა რომ პედაგოგები საცდელი კურთხლები არ არიან დაპირისპირება მასწავლებელთა კატეგორიებად დაყოფის ახალ სქემას უკავშირდება რომელსაც პარლამენტი ეხილავს ახალი სქემით მასწავლებლები პროფესიულ კატეგორიებად იყოფიან სერტიფიცირება კი უქმდება ნახეთ რას ფიქრობენ ამ რეფორმის მომხრეები და მოწინააღმდეგეები Profesiuli doni შესაბამისად მასწავლებლები კატეგორიებად დაიყოფიან. Ამის შესახებ საუბარია მასწავლებლის პროფესიაში შესვლის განვითარებისა და კარიერული ზრდის სქემაში, რომელსაც პარლამენტი უკვე განიხილავს. Განათლების კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ კანონპროექტის ამ რედაქციას მხარს არ დაუჭერს. Ივანე კიღურაძისთვის პედაგოგების კატეგორიებად დაყოფა და კატეგორიიდან კატეგორიაში გადასვლის მექანიზმი გაუგებარია. Kiva mea sambavi, arminda ro, dansire bun, gumarubaș, kide vertical, ceavardes pasă e bine. Ai vechit că, ce, es termin roșie muga, ho, ho, unda i os can marte buli. Ho, ai magalitat, rogur, armogit genia, tkven, tamfani masă ale bine. განათლებისა და მეცნიერების ministri ამბობს რომ ახალ სისტემაზე მუშაობა სამინისტრომ 2013 წლიდან დაიწყო. Თამარ სანიკიძის თქმით, სქემა განათლების სპეციალისტებმა და საერთაშორისო ექსპერტებმა 12000 მასწავლებელთან ერთად შეიმუშავეს. Ministri ამბობს რომ მასწავლებლების კატეგორიებად დაყოფა მათ დახარისხებას არ ნიშნავს. Ძველი სქემა კი მასწავლებლის კარიერულ ზრდაზე აქცენტს არ აკეთებდა. Ეს არის პირობითი ათვლის წერტილები, საიდანაც მასწავლებელმა მისი მიღწევების შესაბამისად უნდა დაიწყოს მოძრაობა. Რადგანაც მისი მოძრაობა, მისი განვითარება და კარიერული წინსვლა, თუნდაც კატეგორიების ფარგლებში, მიბმული უნდა იყოს მის შრომის ანაზღაურებასთან, რაც არის შეიძლება ერთადერთი არა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მოტივატორი. Დაგეგმილი ბიუჯეტი, რომლის ფარგლებში თქვენ იცით, რომ პრემიერმაც დაანონსა, რომ ვიწყებთ სახელმწიფო პოლიტიკის მოგვარებას, ზუსტად ამ ჩარჩოებში ვფიქრობთ. Ასე გვაქვს საბიუჯეტო სახსრებიც დაგეგმილი და აუცილებელია, რომ ეს იყოს გათვალისწინებული. Pedagogთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი ახალ სქემის ძირითად პრინციპებს ეთანხმება. მაია კობახიძე ამბობს, რომ ძველი სქემის მიხედვით არასერტიფიცირებულ მასწავლებლებს 2015 წლის 1 იანვრიდან სტატუსი უწყდებოდათ. Ახალი სქემით კი მათ პირდაპირ მესამე კატეგორია ენიჭებათ და სტატუსი აღარ შეუწყდებათ. Ჩვენ მოვითხოვთ პროფკავშირები, სახელმწიფოს მხრიდან იყოს მაქსიმალური მხარდაჭერა და დახმარება პედაგოგებისათვის, რაც საჭიროებს სქემის მნიშვნელოვან დაფინანსებას. Თუ არა და Schema dar ceva documenti documentisatvis. Rats arunda kargat iqos igi gatserili. Მასწავლებლების ნაწილი ახალ სქემას დადებითად აფასებს. Ნაწილი კი ფიქრობს, რომ ეს მათი შეურაცხყოფაა. Მასწავლებლებს აინტერესებს, როგორ მოხდება კატეგორიების განსაზღვრა. ბუნდოვანია, აი როგორ შეიძლება შევინარჩუნო, რა კრედიტებით, რა რაოდენობით, შეფასება როგორი იქნება, აი ეს ჩემი კატეგორია, ან გადავიდე შემდეგ კატეგორიაში. Მე გამიჩნდა პროტესტის გრძნობა. Არანაირი შიში, ეს იყო მხოლოდ პროტესტი და ამიტომ ქვია მე დღეს პრაქტიკოსი მასწავლებელი, რომელიც ყოველდღიურად ვაბარებ გამოცდას ჩემს მოსწავლეებთან საგაკვეთილო პროცესზე და მე ვთვლი, რომ ჩემი სწავლების ხარისხის შედეგი არიან ჩემი წარჩინებული მოსწავლეები. Მენტორი, მკვლევარი, წარჩინებული და პრაქტიკოსი მასწავლებელი. Სქემის მიხედვით ამ კატეგორიებით განისაზღვრება მასწავლებელთა კვალიფიკაცია. Ახალი სქემის მიხედვით სერტიფიცირებულ მასწავლებლებს კატეგორიის ასამაღლებლად გამოცდის ჩაბარება რვის ნაცვლად 4 წელიწადში შეეძლებათ. Არასერტიფიცირებულ მასწავლებლებს კი პირდაპირ მესამე კატეგორია ენიჭებათ. Ამ დრომდე უცნობია, დაუჭერს თუ არა მხარს პროექტს პარლამენტი.